რუთის წიგნი, თავი პირველი. იმ დღეებში, მსაჯულთა მართველობის დროს, შიმშილი იყო ქვეყანაზე. იუდას ბეთლემიდან კაცი გაიხიზნა მოაბის ველებზე საცხოვრებლად, თავის ცოლსა და ორ ძესთან ერთად. ელიმელექი ერქვა იმ კაცს, მის ცოლს ნაყომი, ძეებს კი მახლონი და ქილიონი, ეფრათელნი იყვნენ იუდას ბეთლემიდან და მივიდნენ მოაბის ველებზე და იქ დარჩნენ. მოკვდა ელიმელექი, ნაყომის ქმარი და დარჩა დედაკაცი თავისი ორი ძით. შეირთეს მათ მოაბელი ცოლები. ერთს ყორფა ერქვა, მეორეს რუთი და თითქმის 10 წელი ცხოვრობდნენ იქ. მაგრამ დაიხოცნენ მახლონი და ქილიონი და დარჩა ნაყომი თავის ქმრისა და შვილების გარეშე. და როცა შეიტყო მოაბის ქვეყანაში, რომ მოხედა თავის ხალხს უფალმა და მისცა სანოვაგე, სახლში დასაბრუნებლად მოემზადა ნაყომი თავის რძლებთან ერთად. დატოვა თავის რძლებთან ერთად ის ადგილი, სადაც ცხოვრობდა და გაუდგა გზას იუდას მიწისკენ. უთხრა ნაყომიმ თავის რძლებს: „წადით, თითოეული თქვენი დედის სახლში დაბრუნდით. კეთილად მოგექცეთ უფალი, როგორც თქვენ გვექცეოდით გარდაცვლილებსა და მე. უფალმა გაპოვდინოთ სიმშვიდე თითოეულს თავის ქმრის სახლში. დაეამბორა რძლებს. მათ კი ხმა იმაღლეს და ტიროდნენ. უთხრეს ნაყომის: „შენთან ერთად დავბრუნდებით შენს ხალხთან.“ მაგრამ უპასუხა ნაყომი: „გაბრუნდით ჩემო ასულნო. რად მომყვებით? განა კიდევ მეყოლება ვაჟები რომ თქვენზე იქორწინო. გაბრუნდით ჩემო ასულნო, წადით. დავბერდი იმისთვის, რომ ქმარი მყავდეს. კიდეც რომ ვიფიქრო, იმედიც რომ მქონდეს, ამაღამაც რომ შევიდე ქმართან და ვშვა ძენი, ნუ თუ დაელოდებით მათ დაზრდას. განა მათი გულისთვის დარჩებით გაუთხოვარნი. არა ჩემო ასულნო, ეს ყველაფერი ჩემთვის უფრო მწარია, ვიდრე თქვენთვის, რადგან მომწდა უფლის ხელი.“ კვლავ აღიმაღლეს ხმა და აქვითინდნენ და ეამბორა ყორფა თავის დედამთილს გამოსამშვიდობებლად. რუთი კი არ მოეშვა. უთხრა: „აჰა, შენი მაზლის ცოლი ბრუნდება თავის ხალხთან და ღმერთთან. შენც დაბრუნდი.“ უპასუხა რუთმა: „ნუ მთხოვრო წავიდე და დაკტოვო. სადაც შენ წახვალ, მეც იქ წამოვალ. სადაც შენ გაჩერდები, მეც იქ გავჩერდები. შენი ხალხი ჩემი ხალხი იქნება და შენი ღმერთი ჩემი ღმერთი. სადაც მოკვდები, მეც იქ მოვკვდები და დავიმარხები. ასე და ასე მიყოს უფალმა და უფრო მეტიც, თუ სიკვდილის გარდა სხვა რამემ დაგვაშოროს ერთმანეთს.“ დაინახა ნაყომიმ, რომ მტკიცედ გადაწყვიტა მასთან ერთად წასულა რუთმა და აღარაფერი უთხრა. და გაუდგნენ გზას ორივენი, ვიდრე ბეთლემს მიაღწევდნენ. ბეთლემში რომ შევიდნენ, მთელი ქალაქი შეჩოჩქოლდა. ამბობდნენ: „ნუ თუ ნაყომია ეს ქალი.“ უთხრა მათ ნაყომი: „ნუ ღარ მიწოდებ ნაყომის სასიამოვნოს, არამედ დამიძახეთ მარა, სიმწარე, რადგან ღრიად გამამწარა ყოვლად ძლიერმა. სავსე წავედი და ცარიელი დამაბრუნა უფალმა. რაღად მიწოდებთ ნაყომის? ჩემს წინააღმდეგ განეწყო უფალი და უბედურება დამატეხა ყოვლად ძლიერმა. ასე დაბრუნდა ნაყომი თავის რძალთან, მოაბელ რუთთან ერთად და ქერის მკა იწყებოდა ბეთლემში რომ მივიდნენ.“ თავი მეორე: ნათესავი ყავდა ნაყომის ქმრის მხრიდან, ელიმელექის საგვარეულოდან. ძალზე შეძლებული კაცი, სახელად ბოღაზი. უთხრა მოაბელმა რუთმა ნაყომის: „წავალ ყანებში და თავთავებს ავკრებ იმათ ნამკალში, ვის თვალშიც მადლს ვპოვებ.“ უთხრა ნაყომი: „წადი ჩემო ასულო.“ წავიდა რუთი და კრებდა ყანაში მომკელთა კვალდაკვალ. ისე მოხდა, რომ იმ ბოყაზის ყანის ნაკვეთზე აღმოჩნდა, რომელიც ელიმელექის საგვარეულოდან იყო. „აჰა, მოვიდა ბოყაზიც ბეთლემიდან და უთხრა მომკელთ: „უფალი იყოს თქვენთან.“ უპასუხეს: „უფალმა გაკურთხეს.“ კითხა ბოყაზმა მსახურს, რომელიც თავზე ადგა მომკელთ: „ვისია ეს ღმაწვილი ქალი?“ მიუგო მომკელთა უფროსმა და უთხრა: „მოაბელია ეს ღმაწვილი ქალი, ნაყომისთან ერთად დაბრუნდა მოაბის ველიდან. გვთხოვა, ამაკრეფინეთ და შემაგროვებინეთო მომკელთა კვალზე. დილიდან მოყოლებული შრომობს, მხოლოდ მცირე ხნით შეისვენა სახლში.“ მაშინ უთხრა ბოყაზმა რუთს: „მომისმინე ჩემო ასულო, სხვის ყანაში ნუ წახვალ ასაკრეფად, ნურსად გადახვალ აქედან,
ჩემს მსახურ ქალებთან დარჩი. აიყანა, რომელსაც მკია. იარე მომკელთა კვალზე. ბიჭებს ვუბრძანე, რომ არ დაგიშალოთ. თუ მოგწყურდა, მიდი ჭურჭლებთან, საიდანაც ბიჭები იღებენ წყალს და დალიე. პირქვე დაემხო რუთი და თაყვანისცა მიწამდე. უთხრა, რა მადლი ვპოვე შენს თვალში, რომ უცხო ტომელი შემამჩნიე. უთხრა ბოყაზმა, გაგებული მაქვს ყველაფერი, რაც დედამთილისთვის გააკეთე შენი ქმრის სიკვდილის შემდეგ. როგორ დატოვე მამა შენი, დედა შენი, შენი სამშობლო ქვეყანა და მოხვედი ხალხთან, რომელსაც არ იცნობდი აქამდე. უფალმა მოგაგოს მაგ საქმისთვის, სრული საზღაური მოგესხოს უფლისგან, ისრაელის ღმერთისგან, რომლის ფრთებქვეშა ციპოვე თავშესაფარი. უპასუხა ქალმა, მადლი ვიპოვია შენს თვალში, ჩემო ბატონო, რაკი მანუგეშე და გულითადად მელაპარაკე შენს მხევალს. თუმცა, შენი მხევლობის ღირსიც კი არა ვარ. უთხრა ბოყაზმა ჭამის დროს, მოდი და აქ ჭამე პური, ლუკმა ამოაწე ღვინოში. დაჯდა რუთი მომკელთა გვერდით და მიაწოდა ბოყაზმა მოხალული მარცვალი. ჭამა, დანაყრდა და კიდეც დარჩა შეუჭმელი. როცა ადგა რუთი ასაკრეფად, უბრძანა ბოყაზმა ბიჭებს და უთხრა, ძნებს შორისაც აკრიფოს არ დააყვედროთ, კონებიდანაც მოუტოვეთ, აკრიფოს, ნუ დააყვედრებთ. საღამომდე კრეფდა რუთი ყანაში, გალეწა ანაკრეფი და ერთ ეფამდე გამოუვიდა ქერის მარცვალი. აიღო და წავიდა ქალაქში და ნახა დედამთილმა მისი ანაკრეფი. ამოიღო რუთმა, რაც დანაყრების შემდეგ დარჩა და მისცა დედამთილს. უთხრა დედამთილმა, სადაკრიფე დღეს, სად იმუშავე? ურთხეული იყოს ის მადლიანი. უამბო დედამთილს, ვისთანაც შრომობდა და უთხრა, ბოყაზი ჰქვია იმ კაცს, ვისთანაც ვშრომობდი. უთხრა ნაყომი თავის რძალს, უფალმა აკურთხოს იგი, რადგან მტრებით შეიწყალა და ცოცხლებით. უთხრა ნაყომი, ის კაცი ჩვენი ახლობელია, ჩვენი ახლო ნათესავთაგანი. თქვა მოაბელმა რუთმა, ისიც მითხრა, მომკელებთან დარჩი, სანამ ჩემს სამკალს არ მორჩებიანო. უთხრა ნაყომი მრუც, თავის რძალს, კარგია ჩემო ასულო, რომ ყანაში მის მსახურ ქალებთან ერთად გახვალ და არავის გადააწყდები სხვის ყანაში. და მიეწება რუთი ბოყაზის მსახურ ქალებს, კრეფდა თავთავს, სანამ ქერისა და ხორბლის მკარ დასრულდა. ცხოვრობდა იგი თავის დედამთილთან ერთად. თავი მესამე. უთხრა ერთ დღეს რძალს მისმა დედამთილმა ნაყომი, ჩემო ასულო, ისეთი თავშესაფარი უნდა მოგიძებნო, სადაც სიკეთე გეწევა. განაჩვენი ახლო ნათესავი არაა ბოყაზი, ის მსახურებთანაც იყავი. ამაღამ კალოზე იქნება ის ქერის გასანიავებლად. დაიბანე, ნელსაცხებელი წაიცხე, შენი საუკეთესო სამოსი ჩაიცვი. მერე ჩადი კალოზე, მაგრამ ვიდრე ჭამას მა არ დასრულდება, იმ კაცს არ დაენახო. როცა დაწვება დასაძინებლად, გაიგე საწევს, მიდი, გადახადე ფეხებთან და მიუწექი. და ის თვითონ გეტყვის, როგორც უნდა მოიქცე. უპასუხა რუთმა, როგორც მეუბნები, ისე მოიქცევი. ჩავიდა კალოზე და ისე მოიქცა, როგორც უთხრა დედამთილმა. ჭამა და სვა ბოყაზმა, გამხიარულდა მისი გული, მივიდა ზვინის კიდესთან და დაწვა დასაძინებლად. რუთიც მივიდა ფარულად, გადახადა და მიუწვა ფერხთი. შუაღამისას შეკრთა კაცი, წამოიწია და აჰა, ქალი უწევს ფერხთით. კითხა ბოყაზმა, ვინა ხარ? უპასუხა, მე ვარ რუთი, შენი მხევალი. გადმოაფარე შენს მხევალს სამოსლის კალთა, რადგან ნათესავი ხარ. უთხრა ბოყაზმა, კურთხეული ხარ უფლის მიერ, ჩემო ასულო. ეს საქციელი პირვანდელ სჯობია, რადგან ჭაბუკთ არ გამოედევნე, არც გლახაკთ, არც მდიდართ. ახლა ნუ გეშინია, რასაც მეტყვი შეგისრულებ, რადგან იცის ქალაქის ყოველმა მკვიდრმა, რომ უმწიკულო ქალი ხარ. თუმცა ნათესავი ვარ, მაგრამ ჩემზე ახლო ნათესავიც ყავს. აქ დარჩი ამაღამ, დილით კი, თუ ის გამოგისყიდის კეთილი, გამოგისყიდოს. ხოლო თუ არ მოისურვა შენი გამოსყიდვა, მაშინ ცოცხალია უფალი, მე გამოგისყიდი, იწექი აქ დილამდე. დილამდე იწვა რუთი მის ფერხთით და ადგა გარიჟრაჟამდე, სანამ კაცი თავის მოყვას გაარჩევდა. თქვა ბოყაზმა, არავინ გაიგოს, რომ ქალი იყო კალოზე. უთხრა რუთს, აიღე თავსაფარი, რომელიც გახურავს და დამიჭირე,
მანაც დაიჭირა. ექვსი საწყაული ქერი ჩაუყარა ბოყაზმა და ზურგზე აღკიდა. თავად კი ქალაქში წავიდა. მივიდა რუთი თავის დედამთილთან და ჰკითხა მათ, რა მოხდა ჩემო ასულო და ყოველივე უამბო რუთმა, რაც გაუკეთა იმ კაცმა. უთხრა, ეს ექვსი საწყაული ქერი მომცა და მითხრა, ხელცარიელი ნუმიხვალო დედამთილთან. უთხრა ნაყონი, დაელოდე ჩემო ასულო, ვიდრე გაიგებ, ვით დასრულდება ეს საქმე. არ გაჩერდება ის კაცი, სანამ დღესვე არ მოათავებს ყველაფერს. თავი მეოთხე. ავიდა ბოყაზი ქალაქის კარიბჭესთან და იქ ჩამოჯდა. აჰა, უნდა ჩაიაროს იმახლო ნათესავმა, ვისაც ლაპარაკობდა ბოყაზი, და უთხრა მას: მოდი, სახელით მოუხმო, აქ ჩამოჯექი. ისიც მივიდა და ჩამოჯდა. მოიყვანა ბოყაზმა 10 კაცი ქალაქის უხუცესთაგან და უთხრა მათ: დასხედით აქ. ისინიც დასხდნენ. უთხრა ნათესავს: მოაბისველიდან დაბრუნებული ნაყობი მინდვრის ნაკვეთ სყიდის, რომელიც ჩვენს ძმას ელიმელექს ეკუთვნოდა. ვიფიქრე, შემეტყობინებინა შენთვის ეს ამბავი და მეტყვა. იყიდე ეს ნაკვეთი აქ მსხდომთა და ჩემი ხალხის უხუცესთა წინაშე. თუ გამოისყიდი, გამოისყიდე, და თუ არ გამოისყიდი, მითხარი, რადგან არავის არ აქვს უფლება ის ნაკვეთი შენზე წინ გამოისყიდოს. შენ შემდეგ კი მე ვარ. უთხრა მას ნათესავმა: თანახმა ვარ, გამოვისყიდი. თქვა ბოყაზმა: როცა ნაყომის ხელიდან მინდორს იყიდი, გარდაცვლილი კაცის ცოლი, მოაბელი რუთიც უნდა გამოისყიდო, რომ სახელი აღუდგინო გარდაცვლილს თავის სამკვიდროში. თქვა იმ ნათესავმა: ვერ გამოვისყიდი, ვაი თუ დავაქციო ჩემი სამკვიდრო, შენს თავზე აიღე გამოსყიდვის უფლება, მე ვერ გამოვისყიდი. იმ დღეებში ასეთი წესი იყო ისრაელში: ყიდვის, გაცვლის ან რაიმე საქმის დადასტურების დროს ერთი მათგანი გაიძრობდა ფეხსამოს და მეორეს მისცემდა. ეს იყო მოწმობის ნიშანი ისრაელში. უთხრა იმ ნათესავმა ბოყას: შენ იყიდე და გაიძრო ფეხსამოსი. უთხრა ბოყაზმა უხუცესებს და მთელ ხალხს: მოწმენი ხართ დღეს, რომ მე ვყიდულობ ნაყომის ხელიდან ელიმელექის, ქილიონისა და მახლონის თელ საბადებელს, ხოლო მოაბელ რუთს, მახლონის ცოლს, ცოლად გამოვისყიდი, რომ სახელი აღუდგინო გარდაცვლილს თავის სამკვიდროში, რათა არ გაქრეს გარდაცვლილის სახელი თავის მოწმეთა შორის და მისი სამკვიდრებლის კარიბჭესთან. ამის მოწმენი ხართ თქვენ დღეს. უთხრეს ქალაქის კარიბჭესთან მყოფმა ხალხმა და უხუცესობამ: მოწმენი ვართ, უფლის მიერ იყოს შენ სახლში შემომავალი ქალი, როგორც რახელი და როგორც ლია, რომლებმაც ააშენეს ისრაელის სახლი. შეგძინოს სიმდიდრე ეფრატში და სახელი გაგითქვას ბეთლემში. იყოს შენი სახლი ფერეცის სახლივით, რომელიც თამარმა უშვა იუდას, იმ თესლიდან, უფალი რომ მოქცემს ამ ყმაწვილი ქალისგან. წაიყვანა ბოყაზმა რუთი და გახდა იგი მისი ცოლი. შევიდა მასთან და მისცა მას უფალმა ურსულობა და შვა ძე. დედაკაცებმა უთხრეს ნაყომის: კურთხეულია უფალი, რომელმაც არ დაგტოვა უმემკვიდროდ. სახელოვანი იყოს იგი ისრაელში, სიცოცხლეს განგი ახლებს და მარჩენლად გეყოლება სიბერეში, რადგან შენმა საყვარელმა ძალმა, რომელიც 7 ვაჟიშვილს გირჩევნია, გიშვა იგი. აიყვანა ნაყომი ბავშვი, კალთაზე დაიწვინა და გახდა მისი გამდელი. სახელი მეზობელმა ქალებმა დაარქვეს. თქვეს: ძე შეეძინა ნაყომის და დაარქვეს სახელად ყობედი. ის იყო მამა იესესი, დავითის მამისა. აი ფერეცის შთამომავლობა: ფერეცმა შვა ხეცრონი, ხეცრონმა შვა რამი, რამმა შვა ყამინადაბი, ყამინადაბმა შვა ნახშონი, ნახშონმა შვა სალმონი, სალმონმა შვა ბოყაზი, ბოყაზმა შვა ყობედი, ყობედმა შვა იესე და იესემ შვა დავითი.